Estafeta. Elene Bilikhodzis Sportuli Talk Show. Estafeta. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. საფეხბურთო კლუბი თბილისი შევარდენი 1906 ეროვნული ლიგა 2-ის მონაწილე გახდა. წარმოგიდგენ ჩვენი სტუდიის სტუმრებს საფეხბურთო კლუბ შევარდენი 1906-ის პრეზიდენტი გეგი კაპიძე და გუნდის თავდამსხმელი გიორგი მაღალდაძე. 240-91-92 კითხვას და მოსაზრებას ჩვენს ვებგვერდზე ველით. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 15 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები და კიდევ ერთხელ მოგილოცავთ წარმატებას. გეგი, მოდი თავდაპირველად თქვენ ბრძანეთ. გუნდის შექმნის ისტორია თითქმის იცის ყველა ფეხბურთის გულშემატკივარმა, მაგრამ რა ეტაპები იყო აღდგენიდან დღემდე, ანუ ამ წარმატებამდე? პირველ რიგში დიდი მადლობა თქვენ ელენე იმისათვის, რომ დღეს მე და გიორგი ჩვენი კლუბის სახელით ვართ თქვენი შესანიშნავი რადიო ეთერის სტუმრები, ძალიან პოპულარული რადიო ეთერის სტუმრები და მე მიხარია, რომ ეს ძალიან უყარხარ თქვენს მენელს და გაფასებენ. რაც შეეხება ჩვენს კლუბს შექმნას, უბრალოდ განახლებას, აღზევებას და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი მოხდა დაახლოებით წელიწადი და 3-4 თვის წინ. ეს იყო 2016 წლის ივლისი, როდესაც გადავწყვიტეთ ამ კლუბის ხელახალი აღორძინება და გარდამავალი ჩემპიონატი, საქართველოს გარდამავალი ჩემპიონატი მოვიგეთ. ნამდვილად არ გვეგონა ჩვენ თუ პირველივე სეზონში შევძლებდით ჩემპიონობას, თუმცა არ მოვიტყუები და ვიტყვი იმასაც, რომ ჩვენი მიზანი იყო ეს ნამდვილად. გსურდა ძალიან, რომ მოგვეგო პირველივე წელს, თან არ დაგვაუწყდეს ისიც, რომ ძალიან რთულ ჯგუფში აღმოჩნდით თავიდანვე, საბურთალო ასპარეზობდა ჩვენთან, რომელსაც ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდა ფეხბურთელები ყავდა და ყავს და ალბათ ეყოლება, იმიტომ რომ ძალიან კარგი კურსი აქვთ ამ მიმართულებით მათ აღებული, ასევე ცხუმი, რომელიც ეძებ 2 წლის განმავლობაში ცდილობდა აღნიშნული ლიგიდან გადმოსვლას და მოკლედ აღარ გავაგზელებ კლუბების ჩამონათვალს. ჩვენ შევძლეთ და დავძლიეთ ეს ეტაპი, ეს ბარიერი გადავალხეთ და მოვედით იქ, სადაც უკვე დღეს ვიმყოფებით და ის შარშან დელ წარმატებაზე იყო მიბმული წლევანდელი ჩემპიონობაც. და მე აქვე ვეტყვი ჩვენს რადიო მსმენელს, რომ გეგი არის ჩვენი კოლეგა და თითოეულ ჩვენგანი განსაკუთრებით გულშემატკივრობ და გამოვტყდები და ვიტყვი თითოეულ ჩვენგანი განსაკუთრებით გულშემატკივრობ და შევარდენი 1906. გიორგი, მოდი თქვენ ბრძანეთ. ფაქტიურად გუნდის აღზევების პირველივე დღიდან ხართ კლუბის უცვლელი წევრი. რამდენად რთული იყო აი ამ მიზნის მიღწევა? პირველ რიგში მოგესალმებით ყველას და დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, მადვილი არაფერი არა და არც ამ მიზნის მიღწევა არ ყოფილა ადვილი, მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ, ჩვენ გუნდში არც ერთი გუნდის წევრს და არც ერთ გუნდს, ანუ პერსონალს არ უფიქრია იმაზე, რომ ჩვენ შეგვეძლო ამ წარმატებისთვის ვერ მიგვეღწია, ან თუნდაც რაიმეს ხელი შეეშალა. ყველა თამაშზე და ვარჯიშზე გამოვდიოდით, მხოლოდ მოგების რა თქმა უნდა განსაკუთრებით თამაშზე, მაგრამ ვარჯიშის პროცესი განსაზღვრავს თამაშს, თამაშის ხარისხს და როგორც გეგიმ აღნიშნა, კი მართლაც ძლიერი მოწინააღმდეგეები იყვნენ. განსაკუთრებით ალბათ ყველაზე რთული თამაში პირველი თამაში იყო საბურთალოსთან, მაგრამ მოახერხე და ვიტყვირო დამსახურებულად და იმ 9-10 გუნდიდან ჩვენ ვიყავით მართლაც ერთადერთი გუნდი, ვინც იმსახურებდა.
ავლინგაში გადასვლას. ხო, არა, მე დავეთანხმები გიორგის ეს შარშანდელი ჩემპიონატი, ელენე, დამეთანხმები, როდესაც ფეხბურთში ჩახედული ხარ ადამიანი, კარგად ხვდები, რომ ერთ თვეში და ორ თვეში გუნდის აღდგენიდან რთულია სელექციის ჩატარება, საწვრთნელი პროცესის კარგად დაწყება, იმ კონტინგენტის თავმოყრა, რომელთანაც შენ აი ასეთ მიზანს ისახავ, შესაბამისად ჩვენ ძალიან მოკლე ვადებში, ძალიან რთულ პირობებში მოგვიწია მუშაობა, როგორც ფეხბურთელებს, ასევე ხელმძღვანელებს. ძალიან ბევრი შეცდომაც დავუშვით, თუმცა ეს შეცდომები ბევრ რაღაცას გვასწავლიდნენ ჩვენ სამომავლოდ და აი ამ ერთიანობამ და გუნდურობამ მიგვიყვანა იქამდე, რომ შარშანდელი ჩემპიონობის შემდეგ მოხვდით გაცილებით უფრო სერიოზულ ლიგაში, ლიგა 3. შეიძლება ბევრისთვის იყოს ეს ქვედა დივიზიონი და ესე ჟღერდეს, რომ დაბალი დონეა და ასე შემდეგ. კი, რა თქმა უნდა, დაბალი დონეა და ზოგადად ქართული ფეხბურთიც დაბალ დონეზე არის ჯერჯერობით, არა მარტო საკლუბო, ასევე სანაკრებო თვალსაზრისითაც, მაგრამ მე აქ არ ვახდენ შედარებას სხვა ქვეყნებთან შედარებით. ძალიან მოიმატა თუნდაც ქვედა დივიზიონებში საფეხბურთო დონე ბოლო ორი წლის განმავლობაში, მას შემდეგ რაც სახელმწიფო დაფინანსება ამუშავდა და ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული. ძალიან ბევრი საინტერესო ფეხბურთელი ასპარეზობს, ეროვნული ნაკრების ყოფილი მოთამაშეები, ახალგაზრდული ნაკრების მოქმედი ფეხბურთელები და ასე შემდეგ, კვალიფიცირებული, ზოგისთვის უცნობი, ზოგისთვის ნაცნობი ფეხბურთელები და მთლიანობაში ძალიან ლამაზი ფონი იქნება. თან არ დაგვაუწყდეს ისიც, რომ შარშან პირველად ქართული ფეხბურთის ისტორიაში მოხდა ის, რომ ჩვენი გუნდის ფეხბურთელმა ქვედა დივიზიონიდან მოახერხა და გახდა წლის საუკეთესო გატანილი გოლის ავტორი. ნიკოლოზ მაისურაძეზე მაქვს საუბარი. ესეც ძალიან დიდი გამოწვევა იყო, ესეც ძალიან დიდი სიხარული იყო ჩვენთვის და მეტყველებს ეს ყველაფერი იმაზე, რომ როგორც სახელმწიფო, ასევე ფეხბურთის ფედერაცია ცდილობს, რომ ყურადღება მიაქციოს თუნდაც ამ დაბალი დივიზიონის ფეხბურთს და არა მარტო დაბალი დივიზიონის პროფესიონალურ ფეხბურთს, იგივე მოყვარულთა თასი და ასე შემდეგ, მასობრიობაზე უკვე კეთდება აქცენტი და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი ზურებს მოიტანს ქართულ ფეხბურთში. თქვენ აღნიშნეთ, გასაგებია კი ბატონო, რომ დიდია სხვაობა, მაგრამ მაინც უფსკრულია, ვთქვათ, ლიგა 3, ლიგა 2, იმდენ რომ ძალიან ბევრი ფეხბურთის გულშემატკივარი ამბობს, რომ ეროვნული ლიგის გათამაშება არ არის, ვთქვათ, სტაბილური, არ აკმაყოფილებს დონეს და როგორ შეიძლება ლიგა 2-ში და ლიგა 3-ში ფეხბურთელი გაიზარდოს. ნამდვილად ვერ ვიტყოდი, რომ ლიგა 3 არის უფსკრული და აქ, ვთქვათ, თამაშობენ ის ფეხბურთელები, რომლებსაც ალბათ მხოლოდ და მხოლოდ ლიგა 3-ში წარმატების амбиция კონდეთ, არა პირიქით, აგერ გიორგი დამეთანხმება და იტყვის, რომ ჩვენი გუნდის ყოფილი ფეხბურთელი გიორგი ჩოჩიშვილი, ახალგაზრდა მეკარე, ჩვენი გუნდიდან მოხდა ჯერ საქართველოს 19 წლამდე ნაკრების თავარ მეკარედ და დაიცვა ევროპის ჩემპიონატზე ჩვენი ქვეყნის ღირსებად და სწორედ ამის შემდეგ წავიდა ის ჩეხური ფეხბურთის ერთ-ერთ გამორჩეულ კლუბში, პრაღის სლავიაში. შესაბამისად, ყავს ჩვენ ასევე ორი ახალგაზრდა ფეხბურთელი, რომელიც 20 წლამდე ნაკრების თავარი მწვრთნელის ვასილ მაისურაძის თვალსაჩინო არეალში არის, ან ლუკა ფოჩხუა და ომარ ბულუხაძე. ასე რომ ეს ძალიან საინტერესო საინტერესო ჩემპიონატია თუნდაც იმ ფეხბურთელებისთვის, რომლებსაც უმაღლეს ლიგაში თავისი ადგილი არ დაუმკვიდრებიათ. ხომ არ შეიძლება, რომ მხოლოდ და მხოლოდ უმაღლეს ლიგაში თამაშის განისაზღვრებოდეს ფეხბურთელის დონე? რაი ლუკატონი რომ ავიღოთ მაგალითად, იტალიელი ვეტერანი ფეხბურთელი, სულ რაღაც 28 წლის ასაკში გამოიძახეს იტალიის ეროვნულ ნაკრებში. აი ირაკლი სიხარულიძე რომ ავიღოთ მაგალითად, საქართველოს ეროვნულ ნაკრებში ახლახანს უხმეს მას და გოლიც გაიტანა, აი ესე დაიწყო დაბალი ლიგის გუნდებიდან, შემდეგ უმაღლესი ლიგის გუნდში და კარ გუნდებში აქვს კი მას საქართველოს დონეზე ნათამაშები, თუმცა რისი თქმა მინდა მე, ფეხბურთელი ვითარდება თავისი შრომიდან გამომდინარე. არა აქვს მნიშვნელობა რომელ ლიგაში თამაშობს და რა წინაღობების დაძლევა უწევს, ვთქვათ, მოწინააღმდეგეების თვალსაზრისით. არის ესეთი ტიპის რამოდენიმე შემთხვევა, როდესაც აი ვთქვათ, დაბალი დონის გუნდებიდან, ეგრეთ წოდებული დაბალი დონის გუნდებიდან ტრამპლინად გამოუყენებიათ ეს პერიოდი ფეხბურთელებს და შემდეგ თუნდაც რომელიმე ასაკობრივი ან ეროვნული ნაკრების თავარი მწვრთნელის ყურადღება დაემსახურებინათ. ასე რომ თუ ყველა დივიზიონის კლუბი, ყველა კლუბში მოღვაწე ხელმძღვანელი და ასე შემდეგ ქართულ ფეხბურთში არსებული პირები, აი ზუსტად ისეთ თანაბრად მიუდგებიან ყველა ასპექტში ნებისმიერ ჩემპიონატს, აი მაშინ შეიძლება წარმატებაზე ფიქრი და ეს არის ალბათ წარმატების საიდუმლო, იმიტომ რომ ყველა უმაღლესი ლიგიდან ვერიცხებს ასპარეზობას. რა სიტყვით გიორგი? კი, დავითანხმები გეგის ხა
როგორც განორც ყველაფერი უკეთესად ვეღარ დავამატებ. რა თქმა უნდა, ეგრე არის და ჩვენ გუნჩიც უმეტესობა 70-80% ისეთი ბიჭები არიან, ვინც უკვე ითამაშა უმაღლესი ლიგა, ვისაც უკვე ნათამაშები აქვს, ვისაც ისეთი დონეა გამოვლილი, რომლისთვისაც ეს ლიგა პრობლემას არ წარმოადგენს. ასე რომ, რავი, თუნდაც თასი რო ავიღოთ ჩვენ ყველა, მარტო არა მარტო შევარდენმა, ბევრი მესამე ან ლიგა სამის გუნდმა ნახევარფინალამდე მიაღწია და აჩვენა საქართველოს, რომ ამ ლიგიდან ძალიან კარგი კონკურენცია შეუძლია გაუწიოს, თუნდაც უმაღლესი ლიგის გუნდს და ჩვენი ბოლო თამაშსაც თუ ავიღებთ. რა თქმა უნდა, ქუთაისის ტორპედოს ძალიან დიდი უპირატესობა ჰქონდა ჩვენს წინააღმდეგ, მაგრამ ჩვენი ყველა, ესე ვთქვათ, შეტევა მათთვის ძალიან უსიამოვნო იყო და ძალიან დასანანი თამაშით წავაგეთ ბოლო წუთებზე. ასე რომ ვერ ვიტყოდი, რომ მე თუნდაც ლიგა სამის გუნდები და ფეხბურთელები ძალიან განსხვავდებიან ეროვნული ლიგაში მოთამაშე ფეხბურთელებისგან. რა თქმა უნდა, სხვაობა არის, მაგრამ ვერ ვიტყოდი, რომ ესეთ კატასტროფულია. და მადლობა, ვთქვათ, თასის გათამაშების აი ამ პერიპეტიის გახსენებისთვის, იმიტომ რომ ფაქტურად ჩემს კითხვასაც დაასწარეთ. გეგი, მოდი შევაფასოთ თავად თასის გათამაშება და ეს არის პირადად ჩემი მოსაზრება, ოდნავ მეტი გამოცდილება რომ ქონოდა ამ გუნს ქუთაისის ტორპედოს დამარცხება. ნუ მიწეს ტორპედოელი გულშემატკივარი, მაგრამ შეუძლებელი ნამდვილად არისო. აი ზუსტად ბრძანე ელენე, ოდნავ მეტი გამოცდილება და გამოცდილებიდან მოდის უკვე საკუთარი თავის რწმენა. აი ვინც უყურა იმ შეხვედრას, ყველამ აღნიშნა ის, რომ უბრალოდ შევარდენს პირველ წუთებში დააკლდა ის საკუთარი თავის რწმენა, რომ აი ტოლსწორად თავიდან ბოლომდე ეთამაშა ქუთაისის ტორპედოსთან, თუმცა ესეც მოხდა. პირველ ნახევარში დაუშვით ზუსტად ჩვენ შეცდომა, ეს ალბათ ემოციური ფონის ბრალი იყო. მე აქვე ვიტყვი იმასაც, რომ ძალიან ბევრ ჩვენ ფეხბურთელს ასე დონეზე ნათამაშები არ ჰქონდა, კი არიან გამოცდილი ფეხბურთელები თუნდაც იგივე საერთაშორისო და სანაკრებო დონეზე ჩვენს კლუბში, თუმცა გუნდური მექანიზმი, გუნდური ერთიანობა და ზოგადად გამოცდილება ძალიან ბევრს ნიშნავს თანამედროვე ფეხბურთში. შესაბამისად, ერთ-ერთი ქართული წარმატებული ერთ-ერთი ქართული კლუბის წინააღმდეგ ასპარეზობასც აი ამ ხრივაც იყო საინტერესო, რომ გამოგვეცადა ჩვენი თავი, გამოცადეთ. პრინციპში ძალიან დადებითი შედეგი იყო ჩვენთვის, 2-1 წავაგეთ ბოლო წუთებზე, გაგვიტანეს ეს გოლი და აი რომ არა ეს ცოტა რწმენა, რაც საკუთარ თავში უფრო მეტი დოზით უნდა ქონოდათ ჩვენს ფეხბურთელებს, ალბათ უკეთესი შედეგი გვექნებოდა. თუმცა მე მინდა რომ ყველა მათგანს მადლობა გადავუხადო, თითოეული მათგანი შევაქო, რადგანაც ნამდვილად არისო მარტივი ამ თამაში თასის მე-4 ფინალში გასვლა. ჩვენ არაერთი ეტაპი გადავალახეთ და თასის მე-4 ფინალში ზღირსეული მოწინააღმდეგეები ვიყავით ქუთაისის ტორპედოსთვის. თან არც ის უნდა დაგვავიწყდეს ჩვენ, რომ 5-6 წამყვანი ფეხბურთელი ამ შეხვედრაში გვაკლდა ზოგი ტრავმის, ზოგი დისკვალიფიკაციის გამო. შესაბამისად, რანგით მესამე დივიზიონში მოასპარეზე კლუბისთვის ეს ძალიან დიდი დანაკლისია და არა მარტო ჩვენ ლიგაში მოასპარეზე კლუბისთვის, ნებისმიერი დიდი გუნდისთვისაც 5-6 წამყვანი ფეხბურთელი დიდი ფუფუნება. და გიორგი, მოდით ერთგვარი ანონსიც გავაკეთოთ. 2 დეკემბერს გამართება თასის გათამაშების ფინალი. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ვის აქვს შანსი, ჩიხურას თუ ტორპედოს? რთული კითხვა ნამდვილად, იმიტომ რომ ორივე ჩემს ორივე ძალიან კარგი გუნდი არის ეროვნულ ლიგაში, ორივეს კარგი წარმატებები აქვს. რა თქმა უნდა, ტორპედოს უფრო მივანიჭებდი უპირატესობას და უფრო ტორპედოს დაუდგებოდი გვერდში, იმ მხრივ არა რომ ამ გუნს ბალეში ყოფან რამე. უბრალოდ ტორპედოს რო გადავთვალი, ალბათ უფრო გამოცდილი და კარგი ფეხბურთელები ყავს დღესდღეობით საჩხერის ჩიხურაზე, მაგრამ ის არ უნდა დავიწყოთ, რომ საჩხერის ჩიხურა ბოლო წლები ჩამოყალიბდა სათასო გუნდად, უკვე თუ არ ვცდები, მეორე თუ მესამე წელია ფინალში ხვდება. რა თქმა უნდა, პირველი ორი წააგო, აი იმედია ეხა წარმატებას მიაღწევენ, მაგრამ პირადად მე უფრო ტორპედოსკენ გადავიხრები, ეს ვიტყვი, რომ უფრო მეტი შანსი ჩემთვის ტორპედოს აქვს. გასაგებია რა სიტყვით გეკი და თავად თასის გათამაშება შეაფასეთ.
Tasis gatamasheba ertmnishnelovnad gamorcheuli iqo tsels ikedan gamomdinare rom kartuli pegburtis realobashi pirlovat chatarda ganskhovebuli formatit David Khipianis legendaruli kartveli veterani pegburtalis sakhelobis tasi da gamorcheuli iqo im tvalsazrisit rom absoluturat qvela ligis tsarmomadgenels sheezlo miego monatsileoba ამ გათამაშებაში და სურპრიზებიც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ რომ იყო იგივე სამი გუნდი ლიგა 3-დან მოხვდა მეოთხედ ფინალში ორი კი ნახევარფინალში და ამანაც იქონია თავისი გავლენა ამ ჩემპიონატის გამორჩეულობაზე. რაც შეეხება ფინალისტებს, რა თქმა უნდა დამსახურებულები არიან. მე არ შემიძლია არ გამოვყო წელს ეროვნულ ლიგაში ქუთაისის ტორპედოს თავარი მწვრთნელი კახაჩხეტიანი, რომელსაც მართლაც რომ ძალიან კარგი შედეგი აქვს, გამართულ ფეხბურთს ათამაშებს, იცის ფეხბურთელებთან ურთიერთობა, როგორ უნდა დაალაგოს სტაფთან დამოკიდებულება, როგორ უნდა შექმნას ის განწყობა და გარემო გუნჩი, რომ ითამაშოს წარმატებისთვის კლუბმა. მე ვთვლი რომ კახაჩხეტიანის სახით ძალიან დიდი კოზირი გააშლია ქუთაისის ტორპედოს და პლუს ამას კარგი ფეხბურთელები ეროვნული ლიგის პირველობაზე, მშვენიერი ინდივიდუალისტები, გუნდური ფეხბურთის მოთამაშე კლუბია და ასე შემდეგ, ასე რომ ძალიან კარგი შანსები აქვს ქუთაისის ტორპედოს. თუმცა არ უნდა დაგვაუწყდეს ჩვენ არც ჩიხურა, რომელიც ასევე გამორჩეული არის ბოლო წლების განმავლობაში და პატარა შედეგი ნამდვილად არ არის კლუბისთვის, რომელმაც ბოლო 4 წლის განმავლობაში აღზევებიდან უმაღლეს ლიგაში და სხვათა შორის მათაც ჩვენაირი გზა განულეს, რეგიონ ლიგიდან დაიწყეს ბოლო პერიოდია და თითქმის ყოველ წელს ახერხებდნენ დივიზიონის დაძლევას და მას შემდეგ, როდესაც მოხვდნენ ისინი უმაღლეს ლიგაში, ანუ დღევანდელ ეროვნულ ლიგა 1-ში, წარმოიდგინეთ 14 თამაში აქვთ ჩატარებული უკვე ევრო ასპარეზზე. ეს ნამდვილად შთამბეჭდავი შედეგი არის იმ კლუბისთვის, რომელმაც ესე ეტაპობრივად ძალიან სწრაფ ტემპებში მოახერხა განვითარება. მათ ყავთ მწვრთნელი, რომელმაც თავიდან ბოლომდე იცის საკუთარი გუნდის თითოეული ფეხბურთელის შესაძლებლობა. სოსო ფრუიძე ასევე ძალიან ჭკვიანი და გამორჩეული სპეციალისტი ამ თვალსაზრისითაც, რომ არაპროგნოზირებადია ყოველთვის მისი კლუბი და არასდროს ვიცით, როდისსა და ფეთქდებიან, როდისსა დააგდებენ თამაშისტებს, როდისსა ჩაიგდებენ სათამაშო პერიპეტიებს ხელში და აი ეს არის სწორედ საჩხერის ჩიხურას ხიბლი. მე ვთვლი, რომ აქ შანსები 50-50-ია, თუმცა 2-ზე არსებობს, რომ ყველა ვარიანტში გამორჩეული იქნება და ღირსეული იქნება დავით ყიფიანის სახელობის თასის მფლობელი მიმდინარე წელს, რომელი კლუბის არ უნდა იყოს. და საკმაოდ მნიშვნელოვანია, რომ ფაქტიურად ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელთა ინიციატივა, რომ თასის გათამაშების ფინალური მატჩი რეგიონებში ტარდება, ამიტომ რომ ყველას აქვს შესაძლებლობა იხილოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თამაში წლის საფეხბურთო სეზონის. ამჯერად გორი უმასპინძლებს, იყო ზესტაფონში, იყო ქუთაისში და ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ რომ თქვენ ძალიან კარგად იცით, რამდენად აქტიურია რეგიონში გულშემატკივარ თბილისში. ისე ბევრად მეტად სამწუხაროდ. კი, თუნდაც ჩარშენდელი ფინალი რომ გავიხსენოთ, სადაც ერთმანეთს მარტვილის მერანი და ქუთაისის ტორპედო შეხვდნენ ზესტაფონში დავით აბაშიძის სახელობის სტადიონზე, მართლაც რომ აი ეს გარემო იყო, რაც ქართულ ფეხბურთს აკლია. და ეს ძალიან კარგად შეძლეს აი ამ ორი გუნდის გულშემატკივრებმა და პლუს მასპინძელმა ქალაქმაც, ზესტაფონმაც, რომელიც ასევე საფეხბურთო ქალაქია. მე დაახლოებით წელიწად ნახევრის განმავლობაში, როდესაც საფეხბურთო კარიერა მქონდა, თამაშობდი ამ კლუბში და ვიცი თუ როგორ უყვართ იქ ფეხბურთი და ვიცი თუ რამხელა რესურსი არის იქ იმისათვის, რომ მაღალ დონეზე იყოს ზესტაფონური საკლუბო ცხოვრება ფეხბურთში. შესაბამისად, აი ეს რეგიონებში გატანა თასის, იგივე სუპერთასის და ასე შემდეგ, მაყურებელს იზიდავს სტადიონზე იქ თან დამეთანხმებით, რომ არც თუ ბევრი გასართობი არის დღეს სამწუხაროდ, არც თუ ბევრი საინტერესო თავშესაქცევი ღონისძიება იმართება დღეს ჩვენს რეგიონებში. სწორედ აქედან გამომდინარე მსგავსი სპორტული მოვლენების ორგანიზება ასეთ ქალაქებში ფეხბურთის მასობრიობას, ბავშვების ამ სპორტის სახეობისადმი დამოკიდებულებას და სიყვარულს ერთიოროდ გააღვივებს და აქედან გამომდინარე აი ესე ნაბიჯ-ნაბიჯ, აი ესეც მასობრიობის დეტალები არის, სადაც საბოლოო ჯამში წესით უნდა მივიდეს იმ პროცესებამდე, რასაც უკვე წინ გადადგმული ნაბიჯი ქვია, რაც შედეგებში უნდა ისახოს. როგორ შეაფასებთ ეროვნული ლიგის გათამაშებას და ფორმატს, რომელმაც ერთგვარი ნებათაღელვაც გამოიწვია, მაგრამ ეტაპობრივად თანხმდებით, რომ დღეისათვის საკმაოდ მისაღები ფორმულირება გახლავთ?
თავდაპირველად მე შემიძლია გავამახვილო პოლარისის სტატისტიკურ მონაცემებზე. ეს არის ფეხბურთის ფედერაციის მიერ შემოღებული ძალიან კარგი ტექნოლოგია, რომელიც თვალნათლივ აჩვენებს გულშემატკივარს თუ რა კომპონენტებში რა სტატისტიკა აქვთ ქართული კლუბების ფეხბურთელებს. და ძალიან საინტერესო იყო ის, რომ ჩვენ ყოველთვის საუბრობთ, ან ყოველ შემთხვევაში გულშემატკივრებს ასე გონიათ ხოლმე, რომ ჩვენი ქართველი ფეხბურთელები არ დარბიან იმდენს, რამდენს ეს ხდება ევროპის არათუ წამყვან, არამედ აი დაბალი ან საშუალო დონის ჩემპიონატებშიც კი. და ამ სტატისტიკურმა მაჩვენებელმა და ამ ტექნოლოგიებმა ჩვენ გვაჩვენა და დაგვარწმუნა, რომ საქმე ამაში არ არის. ერთ-ერთ მატჩზე, თუ არ ვთქვი, ლოკომოტივის ფეხბურთელი იყო ირაკლი სიხარულიძე, დაახლოებით 12 თუ 13 კილომეტრი აქვს დაფარული. იქ დათუნაიშვილმა იმდენივე რაოდენობის სპრინტი განახორციელა ერთ შეხვედრაში პირობითად, რამდესაც თქვათ, იგივე ბუნდესლიგაში და ასე შემდეგ ნორმალური კლუბების ფეხბურთელები გადიან. ანუ რაშია საქმე? რეალურად ჩვენი ფეხბურთელები დარბიან? ანუ ტემპი არის? უბრალოდ არის აქ დონეში სხვაობა, რომ უნდა ვიცოდეთ ჩვენ სწორად სირბილი, სწორად იმ სივრცეების გამოყენება და ათვისება, რაც საფეხბურთო მოედანზე ხდება, და ამაში არის სავარაუდოდ სხვაობა. თუმცა ეხლა ეს ფიზიკური კონდიციებიც და ასე შემდეგ არ გვაქვს ჩვენ ისე კარგად დალაგებული საქართველოში, როგორც ეს ევროპაში ხდება, და ამაზე ძალიან დიდი და საკმაოდ რთული სამუშაო პროცესი არის გასაწევი. გიორგი მეს ძალიან კარგად იცის, გამორჩეული ფეხბურთელია, სხვა შორის ამ მიმართულებით, რომ ის მუდამ ზრუნავს საკუთარ ფიზიკურ შესაძლებლობების დახვეწაზე და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეროვნულ ლიგაში შორიდან მოვუარე, მაგრამ მივალ დასკვნამდე, ნამდვილად არ არის აი ის სტატისტიკური მონაცემები, რომ ჩვენ ვიყოთ რაღაც მაჩანჩალა დონეზე ამ სტატისტიკურ კომპონენტებში. არა, უბრალოდ აი ეს სტატისტიკური კომპონენტები მთავარ მწვრთნელებს დაეხმარებათ იმაში, რომ რეალური გასაღები მოძებნონ იმ პრობლემებისა, რაც მათ კლუბებში აქვს. შესაბამისად, ამ 10-მა გუნდმაც გაამართლა იქიდან გამომდინარე, რომ ჯერ 16 გუნდის სათამაშო ჩვენ ეროვნულ ლიგა ერთში ნამდვილად არისო, იმიტომ რომ ამად გუნდსაც კი არა აქვს თავიდან ბოლომდე საკუთარი ინფრასტრუქტურა, არათუ 16-ს. თან იყო ისეთი კონკურენტუნარიანი თამაშები, არაპროგნოზირებადი თამაშები, რომელიც ძალიან კარგად დაგვამახსოვდა ჩვენ, და უშეღავათო ბრძოლა მიმდინარეობს კიდევ ბოლო ტურებშიც ჩემპიონობისთვის, სადაც ერთმანეთს ეცილებიან ქუთაისის ტორპედო და თბილისის დინამო. მე ვთვლი, რომ მიმდინარე საფეხბურთო ჩემპიონატი გაცილებით უფრო საინტერესო იყო, ვიდრე ვთქვათ წინა წლებში ხდებოდა ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ არ უნდა დავჯერდეთ მხოლოდ ეროვნულ ჩემპიონატში ამა თუ იმ კლუბის წარმატებას. ჩვენი მთავარი ამოსავალი წერტილი უნდა იყოს ის, რომ გავაკეთოთ აქცენტი ევროპაში სწორად თავის წარმოჩინებაზე, კარგად თავის საკუთარი თავის შესაძლებლობების ჩვენებაზე და დადებითი შედეგის მოპოვება. და ეს ყველაფერი გაცილებით უფრო გლობალურ, კომპლექსურ და მასშტაბურ სამუშაოებს საჭიროებს. და რა არის, გიორგი, საჭირო იმისთვის და თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ევროსარბიელზე, რომ რომელიმე ქართული კლუბი წარმატებით გამოვიდეს? რა არის ყველაზე პრობლემური და რა უნდა გამოსწორდეს? ცოტა რთული კითხვა არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე არის ამისთვის საჭირო. Ну, რა თქმა უნდა, ფიზიკურ კონდიციებზე გამახვილებდი ყურადღებას, იმიტომ რომ საქართველოში ბოლო ერთი წელი რაც ჩამოვედი და თამაში დავიწყე, მანამდე უცხოეთში ვასპარეზობდი და გამოცდილება ამ თვალსაზრისით მიღებული მაქვს. სწორი ფიზიკური მომზადება და რეჟიმი განაპირობებს სტადიონზე თითოეული ფეხბურთელის კონდიციის ამახლებას და წარმოჩენას. და ფეხბურთი ისე დონეზე მივიდა, რა თქმა უნდა, ბურთან არავის არ უნდა დავიწყდეს მუშაობა, მაგრამ სირბილის და ფიზიკური კონდიციების გარეშე ნებისმიერ გუნდს, ნებისმიერ ქვეყანაში, ლიგაში გაუჭირდება თამაში. იმიტომ რომ ფეხბურთი 90 წუთი მიმდინარეობს და მარტო 20 წუთი, 25 წუთი ვერ ითამაშებს. ზუსტად მაშინ უნდა დაიწყო თამაში, როცა უკვე სხვას არ შეუძლია. და ალბათ ქართული გუნდების პირველი პრობლემა, ჩემი აზრით, თამაში მდგომარეობს, და მდგომარეობს იმაშიც, რომ ზუსტად იმ ევროპული გუნდების თან შედარებით არა აქვთ ისეთი პირობები, როგორც დიახ იმ
ევროპულ გუნდებს. კი, აბსოლუტურად მეც ვეთანხმები გიორგის მოსაზრებას. თუმცა კიდევ უკაცრავად მსმენელი გველოდება, მოდით მას მოусმინოთ. გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. აი რა თქვენ იმას უსმენ ხოლმე ლუკა დონიო რო თქვი იტალიის. რა რეზულტატი აქვს იმას თვითონ პიროვნებას ფეხბურთას. აი მე მეომორებს. ლუკა დონიო თამაშობდა ნაკრებში, მაგრამ ტიტული რა აქვს იმ ნაკრებში? სოფლიოს ჩემპიონია. ა? სოფლიოს ჩემპიონია ფეხბურთელი, რომელმაც გადამწყვეტ შეხვედრაშიც მოახერხა გოლის გატანა და სოციოს გუშინ ვუყურებდი. დიახ, არ გავიდა და უშუალოდ იტალიის ნაკრები ვერ ითამაშებს რუსეთში. შვეიცარია გავიდა და შვეიცარია უფრო მაგარია იტალიაზე. ნახან ვერ გავიდა. სოფლიო ჩემპიონს გაუტოლდება. აი კიდე მეორე ვარიანტი. აი ხა ის კარაველას თასი ჩამოიტანეს თბილისის დინამოება მოუგეს ბენფიკას, ატლეტიკოს და იმაზე მაგარი იყო თბილისის დინამო. ნახან მოუგეს. აბაი ატლეტიკოსა ბენფიკას ტიტულები ნახე და თბილისის დინამო ტიტული. მაგრამ თასები თასი არ ქონა თბილისის დინამო. ნებისმიერი კლუბი და ისად ბაზება ტიტულებით, არა მოგებებით ვის რამდენი მოუგე. იგივე ნებისმიერ ბაზება 118 მოიყვა. აი ესპანეთის ნაკრებს მოუგო საქართველოს ნაკრებს აფხანაგური. ბრახეირი. არაფერი. მოგებებით არ არის ტიტულით ფასდება კლუბი ახლა და არა ჩვენ ბატონო ამ შემთხვევაში ვსაუბრობდით ძალიან დიდი მადლობა კი ბატონო კი ბატონო მადლობა მსმენელს ბძანეთ პათოსი რომ არ მოგატყუოთ დიდად ვერ მივხვდი მე დიახ ამ საუბრიდან რა იყო ჩვენი მსმენლის, თუმცა რა თქმა უნდა თავისი მოსაზრება გამოთქვა და მეც შემიძლია ან დავეთანხმო ან არ დავეთანხმო. აქ შვეიცარიის იტალიაზე უკეთესი გუნდობა და ასე შემდეგ, ანუ თავი არ არის. ჩვენი გვსაუბრობდით ფეხბურთელის განვითარებაზე, რომ ნებისმიერ ასაკში შეიძლება მოხდე ეროვნულ გუნდში და ეროვნულ გუნდში თამაში, შენი ჰიმნის, შენი დროშის, შენი ქვეყნის, შენი ხალხის წინაშე, შენი საყვარელი ადამიანების სიხარულის ნახვა და არ ვიცი გაზიარება ალბათ თითოეული ფეხბურთელის და თითოეული სპორტსმენის და ნებისმიერი სფეროს წარმომადგენლის ოცნება უნდა იყოს და სწორედ ამაზე ვსაუბრობდი მე, რომ არასდროს არ არის გვიანი რომ გახდე დიდი სპორტსმენი პიროვნება თუ რომელიმე სფეროში კონკრეტული მუშაკი. ასე რომ აი ამაზე ვსაუბრობდი მე და რაც შეეხება იტალიის აუცილებლად შეიძლება მე ძალიან დამწყდაგული, იმიტომ რომ იტალიის მოშემატკივარ. კი ბატონო, აუცილებლად გითხავთ, ვთქვათ მსოფლიოს ჩემპიონატზე, თუმცა მსმენელები გველოდებიან, ჯერ მათ მოусმინოთ, გისმენთ, გამარჯობა. ალო. მოგესალმებით. სანაოჩილების ელენე. მოგესალმებით. დიოსამების ფესტივალზე ცოტა გიანი ჩაივერდი, მაგრამ დილის გადაცემი და ვიცი რომ შევარდები. დიახ. ხოსია. ეხლა მე მინდა შევეკითხო. ამ კლუბის მეშეურებს თასის აღება, ფლობა, ჩემპიონი, ვიცე-ჩემპიონი, სტიმულატორი არის თუ არა ევროპის თამაშებში? მე მგონი რომ არის, არა? ა, მე გეტყვით, თქვენ ალბათ გულისხმობთ რომ დიახ. და მე მგონი რომ უნდა იყოს ეს სტიმულატორი, მაგრამ რით აიხსნება, როცა ევროპის გუნდებთან გაზიან სათამაშოდ ჩვენი კლუბები ამ ბოლო ალბათ 15 წელი მაინც აი უხეშად რო თქვა, მანდარაჟით გაზიან და აი შიშით გეგონება უნდა თოფი ესროლო. ადრე არ ვიცი თქვენ იცით თუ არა, თბილისის დინამ ერთადერთი გუნდი ეომებოდა, ესე ვიტყვი, ეომებოდა თელ საბჭოთა კავშირის გუნდებს და იყო ლიდერი ევროპაში. ლიდერი თუ არისო იმ დონეზე იყო, რომ თავში არავის არ ჩარტყმევინებდა. რა მოგვიძის ახლა? საჭმელი გვაკლია, სასმელი გვაკლია და ეკოლოგია მართალია ცუდია. ჩემი აზრით, მომზადება, შრომა ძალიან ნაკლებია და აი ამ სახმეს თუ ძირითადი ამბავი არ მეშველა არ გამოვა. თბილისის დინამოს ყვებავდა ძირითადად ქუთაისი. ეხლა ვერ გავიგე ვინ ვისა ყვებავს, ვინ არის ლიდერი, ვინ არის აუტსაიდერი. არეულ დარეულია მთელი ფეხბურთი და იმიტომაც მე მგონი არის ესეთი, არა იგებია რომ ერთი ორი ლიდერი გუნდი იყოს და იმას ყვებავდეს მთელი საქართველო. დიდი მადლობა კიდევ ერთი მსმენელი, გისმენთ, გამარჯობა. გაგიმარჯოთ. მოგესალმებით. მოგესალმებით, ბატონო გეგი, ბატონო გიორგი, მოგესალმებით გულწრფელად, მთელი სულით და გულით და მივესალმები ქალბატონულინეს. მოგესალმებით, რო გითხრათ, იცი? ეხლა მე მაქვს გეგისთან ჯერ ერთი კითხვა.
გეგი გენაცვალე, ჩვენ ეხა ყველამ ვიცით რა და როგორ კეთდება ფეხბურთში. სამხელა სახსრებთან არის დაკავშირებული. უბრალოდ მართლა აი ფეხბურთში ჩახედული ადამიანის კუთხიდან გეკითხები რა, პოზიციიდან. ჩვენ ეხლა ჩოჩიშვილი ვიცით, რომ სლავიაში წავიდა. და თქვა თუ ისე მოხდა, რომ აი ეროვნული ლიგა 2-ში საკმაოდ კონკურენტუნარიანი გუნდი გახდა შევარდენი და იმედი მაქვს, რომ გახდება. ყოველ შემთხვევაში ესე მინდა, რომ ვიფიქრო ჯერჯერობით დანარჩენს დრო გვაჩვენებს. რამდენად შევძლებთ თქვა ძირითადი ბირთვის შენარჩუნებას, ეს მართლა მაინტერესებს. და ეხლა პრეზიდენტზე უკეთ ეს ამბავი, რომ თქვა არ ეცოდინება სხვას, ესეც გასაგებია. ეს მართლა მაინტერესებს. და მეორე, ეხა ბევრი ტიტულებზე და იმაზე, ტიტულისთვის უნდა იბრძოლო, მარა ტიტული თუ ვერ მოიგი, არ ნიშნავს, რომ ფეხბურთის თამაშს თავი დაანებო. სადაც თამაშობდა ეხა ტონი თუნდაც თავის დროზე ინფიორენტინაში, ყველა გუნდი ვერ ხდება ყველა სეზონზე ჩემპიონი, ხო? ვიღაც ხდება, ვიღაც ვერ ხდება. ეხა საუბარი იმაზე, რომ მაშინ საქართველოს მასშტაბით ყველაზე ტიტულოვანი გუნდი არის თბილისის დინამო. ეხა დანარჩენებმა რა უნდა ქნან, ქუდი დაიხურონ, დაანებონ თავი? მე უბრალოდ კიდე მაქვს ერთი მოსაზრება, რომ თბილისში აი ბევრს ლაპარაკობთ 13 მაისზე, ხო? და 81 წელი 13 მაისი დინამოს დიდი მოგება რაღაცა და ბიჭო, მეუჯერი იმდენი ფანი არ აყავს დინამოს, რომ აი სტადიონი მთლიანად თუ არა ეროვნული ჩემპიონატის თამაშებზე, აი მესამედითა ნახევრით რო შეავსოს რა. სირცხვილია ხალხ, ბათუმში სტადიონი არა გვაქვს და რაღაცა სწვალობთ რაგბი არენაზე, მიდის მაყურებელი, აი მაგარი სტადიონია გამთბილისი დინამო. როცა მაგარი სირცხვილია რა. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს და რადგან ჩვენ საუბრობთ დინამოს ლეგენდარულ წარმატებაზე, არ შემიძლია არ თქვა, ხვალ 18 ნოემბერია დღე, როდესაც დინამო პირველად გახდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონი. ეს იყო მართლაც ტრიუმფალური წარმატება, პირველი შეწყვილებული რადიო რეპორტაჟი. დღეს ბატონი კოტემახარაძის დაბადების დღეა და მე აქვე ვეტყვი ჩვენს მსმენელს, რომ ხვალ სპორტულ ток-შოუ ესტაფეტაში თქვენ მოისმენთ გადაცემას, სადაც ამ ტრიუმფალურ ვარსკვლავებს გამარჯვებებს და რა ვიცი, დაუვიწყარ მატჩებს გავიხსენებთ, ასე რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე წარმატებულ ეთერს გისურვებთ ხვალ და ასევე მივულოცავთ თბილისის დინამოს აი ამ ისტორიულ დღეს. რაც შეეხება ჩვენი მსმენელის შეკითხვას, ჯერ ჩვენ კლუბთან დაკავშირებით გავხსენ პასუხს. დიახ, ჩვენ ის ბირთვი, რომელიც მიმდინარე სეზონში ყავდა, სურვილი გვაქვს, რომ იქნას შენარჩუნებული. შესაბამისად, დიდი ალბათობით, ყოველ შემთხვევაში ჩვენი სურვილი არის დანარჩენს უკვე მოლაპარაკებები გვაჩვენებს. სავარაუდოდ ჩვენ გავაგრძელებთ ძირითადი ბირთვით შემდეგ სეზონში ასპარეზობას და თან არ არის გამორიცხული ისიც, რომ რამოდენიმე ასევე ძალიან კარგი კვალიფიცირებული ძლიერი ფეხბურთელი დავიმატოთ, რომ ვიბრძოლოთ მაღალი მიზნებისთვის. ლიგა 2-ში მაინც არის განსხვავებული დონე ლიგა 3-ისგან. ლიგა 3-თან შედარებით იქ უფრო მეტი ტემპია, იქ უფრო მეტი დატვირთვა, უფრო რთულია, იმიტომ რომ რაც უფრო წინადი ხარ, ყოველთვის სირთულეები და ბარიერები იმატებს. თუმცა ჩვენ იქ ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ ვიყოთ გამორჩეული გუნდი. არ ვიტყვი, რომ შეიძლება ყოველივე წელს, პირველივე წელს ასე ერთფაშად მოვინდომოთ ისე უმაღლესი ლიგის საგზურის მოპოვება თქო, თუმცა რატომაც არა, უნდა მოვინდომოთ, ჩვენ ეს უნდა დავისახოთ სურვილად და განვახორციელოთ შემდეგ ეს უკვე სწორი ქმედებებით, სწორი ნაბიჯებით და ასე შემდეგ. თუმცა რო გითხრათ, რომ ხაი პირველივე წელს ეს დაჟინებული მოთხოვნა იქნება კლუბის ხელმძღვანელობისგან, რომ აუცილებლად უნდა გადავიდეთ ჩვენ უმაღლეს ლიგაში, ასე არ არის, რადგანაც ამ ყველაფერს ჭირდება დამატებითი რესურსი, რაზეც ჩვენ ასევე მუშაობთ. გვინდა რომ ეს მომავალ წელს ჩვენი სტადიონი, სადაც მივიღებთ საშინაო შეხვედრებს და იჯარით აღარ მოგვიწევს დუშეთში სიარული, ვთქვათ, ყოველ ვარჯიშზე. აი ამ კომპონენტებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და პირველი და ყველაზე მთავარი, რაც ჩვენთვის იქნება, ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება, თუნდაც იმ დონეზე, რომ როდესაც გულშემატკივარი სტადიონზე მოვა, შეურაცხყოფილი არ დარჩეს სტადიონის მოუწესრიგებლობით და ასე შემდეგ. აი ეს გვინდა ჩვენ გავაკეთოთ, იგივე ბავშვთა ასაკობრივი გუნდები ჩამოვაყალიბოთ, რადგანაც აქედან მოდის ფეხბურთი. ეს არის ის
საფუძველი და ფესვები საიდანაც უნდა გავზომოთ მართლა ჩვენ ქართული ფეხბურთი და საიდანაც უნდა ვიფიქროთ ჩვენს მომავალზე. ასე რომ კომპლექსური გლობალური სამუშაოები საკმაოდ საინტერესო და რთული წელი გველოდება, თუმცა ჩვენ მზად ვართ ჩვენის მხრივ რომ ისევ გავუმკლავდეთ და წარმატებულად დავასრულოთ ჩვენს ფეხბურთელებთან ერთად მომდევნო წელს, თუმცა ჯერ ამაზე ლაპარაკი ადრეა. და რა სიტყვით გიორგი, როგორ ფიქრობთ, რატომ არ დადის გულშემატკივარი თბილისში, ვთქვათ, ფეხბურთზე? საკმაოდ მტკივნეული თემა თქვენთვისაც, იმიტომ რომ საკმაოდ რთულიაც არიელი ტრიბუნის ქვეშ თამაშო და ყოველგვარი ემოციის გარეშე. რა თქმა უნდა, როდესაც გავსებული სტადიონია, ну თუნდაც გავსებული არ იყოს, მაგრამ ნახევარზე მეც აჭარბებდეს ადამიანები მოსული სტადიონზე, ეს ფეხბურთელისთვის ორჯერ მეტად მოქმედებს იმ თვალსაზრისით, რომ უფრო მეტად შეიძლება დაიხარჯო, მოინდო სხვა ემოციებია, ძალიან დიდ ემოციებთან არის საუბარი, ძალიან გიხარია, ქსიამონებს. ისეთ მომენტში შეიძლება უფრო მეტი გააკეთო, როდესაც უკვე თითქოს და ძალა არ გაქვს. და ეს ყველაფერი მოქმედებს ფეხბურთელზე, რა თქმა უნდა, სამწუხაროა, რომ ძალიან ცოტა ხალხი დადის საერთოდ ფეხბურთზე და ერთადერთი აი ნაკრების თამაშებზე. ისეც თუ გაივსება სტადიონი და ფეხბურთის აღშენებობა, ესე რომ ვთქვათ, მარტო ფეხბურთელებზე და იმ ადამიანებზე არ არის ჩემი აზრით. ზუსტად ამაზეც არის დამოკიდებული, რომ ხალხის სიყვარული და ზუსტად ვიცი და დარწმუნებული ვარ ჩვენ ქვეყანაში ამ სპორტის წარმატება ისე ვერ მოუტანს როგორც სხვა სპორტის წარმატება ქართულ ხალხს სიხარულს, იმიტომ რომ მთავარ სპორტად მე მიმაჩნია მაინც ფეხბურთი ამ ქვეყანაში და უმეტეს ქვეყნებში და მგონია რომ ქართულ ხალხს ყველაზე მეტად მაინც ქართული ფეხბურთის როგორც საკლუბო ასევე სანაკრებო დონეზე წარმატება გაუხარდება. ასე რომ რავი, ყველას ურჩევდი, უსურვებდი და ჩემი ძალიან დიდი ესე ვთქვათ სურვილიც იქნებოდა რომ ბევრი გულშემატკივარი გვენახა, თუნდაც არა მარტო ეროვნული ლიგის თამაშებზე, არამედ ლიგა 2-ის ასე ვთქვათ თამაშებზეც, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ფეხბურთელები ძალიან ქსიამონებს, ძალიან დიდი მუხტი გვაქვს მაყურებლის წინაშე თამაში, იყოს აურზაური ყვირილი ჩხუბი, მაგრამ ეს ყველაფერი მაინც დადებითაც მოქმედებს შეწყოდა. ნამდვილად, ეს საფეხბურთო ფონე ბოდიშის მოდი, თუ გვაქვს დროდრო მომეც დავამატებდი აი ამ თემას. აი ელენე, დავდივართ ხოლმე საქართველოს ნაკრების თამაშებზე, ხო? რო საუბრობთ, რატომ არ დადის გულშემატკივარი საქართველოს თუნდაც ეროვნულ ჩემპიონატზე, იგივე რატომ არ იხსება სისტემატურად ეროვნული ნაკრების თამაშები და ასე შემდეგ. ძირითადი ნაწილის გულშემატკივრების მხრიდან პასუხი, როგორც წესი, არის წარუმატებლობა ქართული ფეხბურთის. თუმცა მე არ ვთვლი იმას, რომ გულშემატკივრების დონე დღეს თვითონ არ გულისხმობ პიროვნულად, მე კომაგობას თავისი კულტი აქვს, თავისი ფანატიზმი აქვს, თავისი ასევე განრწობიტობა აქვს, იმიტომ რომ ეს გვინახავს ჩვენ ვიდეოები სხვა ქვეყნებში როგორ ხდება, როგორ გულშემატკივრობენ და ასე შემდეგ. აი ავიღოთ ახლა მაგალითი, უელსი იყო ჩამოსული, ხო, ჩვენთან 2000 უელსელი კომაგი ჩამოყვა. არ ვიცი, ალბათ 25-30000 ადამიანი იქნებოდა დინამო არენაზე შეკრებილი ქართველი გულშემატკივარი. 2000-მა უელსელმა ისე იმღერა ჰიმნი. აი ჩვენ დაგბურძგლა, ხო გეუბნები, ქართველებს დაგბურძგლა იქ პრესის ლოჟაში, ვინც ვისხედით, გადავხედეთ, გადმოხედეთ ერთმანეთს და აი როგორ გითხრათ, ორგანიზებულად, მთელი ემოციით, ანთებული თვალებით შეასრულა 2000-მა გულშემატკივარმა ჰიმნი და ამის შემდეგ 35000-მა ქართველმა გულშემატკივარმა ვერ გადავაჭარბეთ უელსელების ხმას, ჩვენი ხმა. არათუ ვერ გადავაჭარბეთ, ვერც გავუფანავდით და მიუახლოვდით. შესაბამისად, ყველა მე მგონი ჯობია რომ საკუთარ თავში იფიქროს პრობლემაზე. გულშემატკივარმა იმაზე იფიქროს, რომ მე როცა სტადიონზე მივალ, მზე სუმზირის მირთმევის ნაცვლად მოდი რა, აი ხელების რახათ რუხით თუ რავი, რახა რუხით თუ ტაშის კვრით თუ არ ვიცი, ემოციით, დაძახებით, სიმღერით, აი ამითი დაიხარჯე. ფეხბურთელი რო გამოვა, ფეხბურთელი ამ გულშემატკივრის გამო 100000 ჯერ უნდა დაიხარჯოს. რომც არ დაიხარჯოს, მოთხოვე რო დაიხარჯოს, რისთვის ხარ მისული, იძახიან რო არიხარჯებიანო ქართული ფეხბურთელებიო, მოთხოვე
მოთხოვეთ ბატონო, მოთხოვეთ, დაუძახეთ, კი არ დაუსტუინოთ, გაამხნევეთ და არ დაუტოვოთ ის გზა, თუ ესე უყურებთ, რომ ქართველი ფეხბურთელი არ იხარჯება. ბოლომდე შეაგრძნობინეთ ის ქართული ფეხბურთის სიყვარულის ნაპერწკალი, მაშინ თქვენ თუ სტადიონზე ხართ მისული, მაგრამ ეს მუხტი უნდა იყოს ორმხრივი, ელენე. ხვდები, აი ეს მუხტი აკლია დღეს ქართულ ფეხბურთს და მე ვისურვებდი, რომ ჩვენს ჟურნალისტებმაც, კლუბის წარმომადგენლებმაც, ფეხბურთელებმაც, მწვრთნელებმაც, გულშემატკივრებმაც ჩვენ თავში ვეძებოთ პრობლემები. სახელმწიფოს წარმომადგენლებმა უფრო მეტი იფიქრონ იმ განათლების მიცემაზე, თუნდაც მოცემაზე ჩვენთვის, რაც საბოლოო ჯამში შედეგებში აისახება. აი ჩვენი კოლეგა, სპორტული მიმართულების ხელმძღვანელი საზოგადოებრივმა უწყებელზე პირველი ახლის გიორგი ზურაბიშვილი იყო ისლანდიაში წასული და ძალიან საინტერესო ფილმს ააკეთებს ახლა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ განვითარდა ისლანდიური ფეხბურთი ბოლო წლებში და უყუროთ ერთად და გავავლოთ პარალელები. რამხელ აქცენტი ჩადეს განათლებაში, რამხელ აქცენტი ჩადეს იმაში, რომ ინფრასტრუქტურა იყოს კლუბებისთვის და ფეხბურთელებისთვის უფასო. წარმოიდგინეთ ისლანდიაში, სადაც მატერიალურად არავის არ უჭირს, მე მგონი და ყველას დალხენილი ცხოვრება აქვს ნანახი გაჩენის შემდეგ მოყოლებული და ხო ხდებით, იქ არ არის ეს პრობლემები და იმათ მა დაალაგეს ეს ყველაფერი სწორად. რატო ვერ უნდა დავალაგოთ ჩვენ? მონდომება უნდა და რესურსი ამ ყველაფერს. თავარია მონდომება მაინც ესე ვთვლი და განათლება ყველა სფეროში და სიღრმისეული ცოტა. ჩვენი მსმენელის ერთი კითხვა რომ არ დაგვრჩეს უპასუხო, ძირითად ბირთვთან დაკავშირებით რა სიტყვი შენარჩუნდება ეს ბირთვი? კი, ძირითადი ბირთვი კიდევ ვიტყვი რომ აუცილებლად უნდა შენარჩუნდეს ეს. დავამატებდი იმასაც, რომ ფეხბურთელების და კლუბის მოლაპარაკების საფუძველზე გადაწყდება, თუმცა მე არ ვფიქრობ, რომ ვერ შედგება კლუბსა და ფეხბურთელებს შორის მოლაპარაკება პირიქით. ამის ძალიან დიდი სურვილია ჩვენი მხრიდან, ვიცით, რომ ფეხბურთელების მხრიდანაც, თუმცა არსებობს გარკვეული გარემოებები, ხელშეკრულების პირობები და ასე შემდეგ დეტალები, რაც ყოველთვის აისახება ამა თუ იმ კლუბის თუ ფეხბურთელის მომავალზე. თუმცა მე დარწმუნებით შემიძლიათ გითხრათ, რომ ძირითადად ეს ფეხბურთელები ჩვენს გუნდში გააგრძელებენ სავარაუდოდ ასპარესობას. და ძალიან საინტერესოა თქვენი მოსაზრება ბოლო დროინდელი, თქვათ, ასაკობრივი ნაკრებების წარუმატებლობის შესახებ. რა სიტყვით გეგი და რა სიტყვით გიორგი? ეს უბრალოდ იყო დამთხოვა თუ ის სურათი რაც არის რეალურად? რო გადავხედოთ 21 წლამდე ნაკრების ჯგუფს, ფარერებს აქვს 21 წლამდე ნაკრებს ჩვენთვის მოგებული. ფრედ დაასრულა შეხვედრა პოლონელებთან და კიდევ ერთი მატჩი ითამაშა ფრედ. ანუ ხუთი ქულა აქვს მოპოვებული. რეალურად რო შევხედოთ ჩვენთვის ქართველებისთვის ამბიციური ერისთვის, რომელსაც მიაჩნია, რომ ქართულმა ფეხბურთელმა არ უნდა წააგოს ფარერებთან, ეს არის ტრაგიკული შედეგი ნამდვილად, რომ საქართველო აგებს ფარერებთან. თუმცა თავის მხრივ არც ისაა გასაკვირი და არ ხაზგასასმელი, რომ ფარერებს ხუთი ქულა აქვს ამ ჯგუფში დაგროვებული და ესე იგი შემთხვევით ამ ყველაფერს ისინი ვერ ახდენენ და ესე იგი რაღაც დონეზე სწორი მუშაობის ხარჯზე მოახერხეს მათ, რომ მიაღწიეს თუნდაც აი ამ მცირე წარმატება, სადაც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არის გარკვეული და მნიშვნელოვანი ხარვეზები მუშაობაში სავარაუდოდ, იმიტომ რომ ანდორასთან ითამაშო ფრედ 19 წლამდე ნაკრებით, 21 წლამდე ნაკრებით წააგო ფარერებთან და აქ 10 კაციან ლიტვასთან ავტოგოლის წყალობით მოახერხო და მოიპოვო 3 ქულა თან არც თუ სანახაობრივი ფეხბურთით. ესე იგი რაღაცაში პრობლემა არის. არა და გია გეგუჩაძე არის საქართველოს ერთ-ერთი გამორჩეული სპეციალისტი, ძალიან კარგი მწვრთნელი, რომელსაც შეუძლია ხოლმე აი ესეთ კრიტიკულ პერიოდში სწორი არგუმენტების გამოტანა, დასკვნების და ანალიზების გაკეთება და უცბად აი ამ სათამაშო სცენარის საკუთარი ნაკრების სასიკეთოდ შეცვლა. მაგრამ როგორც ჩანს, მას აქვს გარკვეული პრობლემები გუნდში და მე დარწმუნებული ვარ, ის ამ ყველაფერზე იფიქრებს და იფიქრებს ისე, რომ ეს ყველაფერი აღარ აისახოს ასე უარყოფითად ჩვენი ახალგაზრდული ნაკრების მომავალ შეხვედრებში, თუნდაც იგივე 19 წლამდე, 21 წლამდე. ეს ასაკობრივი ნაკრებები მიმული არიან ერთმანეთზე და კოორდინირებული მუშაობა მიმდინარეობს. ფეხბურთის ფედერაცია მართლა ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს, რომ თითოეულმა ფეხბურთელმა ძალიან კომფორტულად და მაღალ დონეზე მოახერხოს ის სამზადისი, რაც კონკრეტული მატჩებისთვის არის განკუთვნილი, მაგრამ ალბათ გაცილებით უფრო მეტია გასაკეთებელი, იმიტომ რომ ეს პრობლემები ჰაერიდან არ მოდის, ასეთი მარცხი ჰაერიდან არ واردება ხოლმე და
ალბათ უფრო მეტი უნდა ვიფიქროთ ყველამ თუ რაშია რეალური პრობლემა. ორი წუთი რჩება და გიორგი თქვენ ბრძანეთ ჩვენ სასაკობრივ ნაკრებებს. რახან განსაკუთრებით 21 წლამდე ნაკრების ჩამოვარდა საუბარი, ვიტყვი რომ ფეხბურთელები როგორც თითოეულად ინდივიდუალურად რო ავიღოთ, ეს ფეხბურთელები არიან ძალიან კარგი ფეხბურთელები, ესე ვიტყოდი, ძალიან ბევრი მართლა რომ მაგარი და კარგი ბიჭი თამაშობს, მაგრამ ჩემთვის, ანუ ჩემ პირად გადმოსახედიდან მთავარი პრობლემა არის გუნდურ თამაში. კი, ეს ფეხბურთელები ინდივიდუალურად მართლაც რომ გამორჩეულები არიან, თუნდაც არაბიძე ავიღოთ ჩაკვეტაძე და ასე შემდეგ, ერთ-ერთ წარმატებულია. გუნდს დაამშვენებს თქვათ მათი თამაში. კი, ახალგაზრდები და ძალიან პერსპექტიულები და თავარი პრობლემა არის გუნდურ თამაში, ჩემი აზრით, როდესაც ფეხბურთელი გამოდიხარ განსაკუთრებით ეროვნული ნაკრების მაისურით, ცოტა შენ თავზე ფიქრი გვერდზე უნდა გადადო და უფრო მეტი უნდა იფიქრო გუნზე და თუნდაც იმ მოსულ საზოგადოებაზე, ვინც დაგაფასა და მოვიდა საყურებლად. და სატურნირო ცხრილს რო გადავალო თვალყური, ეხა 21 წლამდეს მართლაც რო კატასტროფულად არის საქმე, იმიტომ რომ თუნდაც როგორც გეგი მაგნიშნა, ფარერებთან თუნდაც გასულაზე წაგება საქართველოსთვის, ჩემი აზრით, ტრაგედია უნდა იყოს. და ლიტვასთანაც ესე გაჭირვებით მოგება. იმედია ყველაფერი გამოსწორდება. უნდა გამოსწორდეს. მე მჯერა, რომ ფეხბურთის ფედერაციის დღევანდელ მეშვეურებს აქვთ ამის ძალა და უნარი, რომ ამოიყვანონ ქართული ფეხბურთი აი ამ პრობლემებიდან, რაც წლების განმავლობაში იყო. ამისთვის სხვათაშორის ბევრი საინტერესო პროექტი განხორციელდა, მაგრამ როგორც ჩანს, ეს ყველაფერი საკმარისი არ არის და ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ესე უცბად ერთ წელში და ორ წელში ვერ მოხდება იმ შედეგების დადება. უბრალოდ მთავარია, რომ ყველამ ყოველთვის ჩვენი ცხოვრების ნებისმიერ ეტაპზე ვაღიაროთ ჩვენს მიერ დაშვებული შეცდომები და გამოვასწოროთ. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ, მორიგი წარმატებებით და მორიგი გამარჯვებებით გელით სტუდიაში. გეგი კიკაბიძე და გიორგი მაღალდაძე იყვნენ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები. მე უკვე ჩვენს მსმენელს 22 საათსა და 20 წუთამდე ვემშვიდობები და ამ დროს უკვე დღის სპორტის ახალი ამბების შესახებ ვისაუბრებ. ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა.